მივესალმები მთავრობის წევრებს. ბატონო ირაკლი, გულდასმით უსმინეთ თქვენს მოხსენებას და თქვენ არ გისაუბრიათ მოხსენებაში ეგრეთ წოდებულ ბორდერიზაციაზე, საოკუპაციო ხაზის უკანონო გადმოწევაზე, რომელიც გასულ წელს 66-ჯერ მოახდინა რუსეთმა. თქვენ არაფერი გითქვამთ, ბატონო პრემიერო, ასევე ოკუპირებული აფხაზეთის გაგრის რაიონის სოფელ აიბღას ანექსიის შემდგარ ფაქტზე. დიახ, სოფელზე, რომელიც რუსეთმა ასე გეგმაზომიერად მიიერთა და თქვენ ამის შესახებ არც ერთი განცხადება არ დაგიფიქსირებიათ. მე მაინტერესებს, არ არის ეს თქვენთვის ყურადსაღები, რომ როდესაც რუსეთი არა მხოლოდ ოკუპაციას ახდენს, არამედ უკვე ანექსიის შემდგარ ფაქტს ახორციელებს. ამაზე ჩვენ თუ არ ამოვიღეთ ხმა და არ მივაწვინეთ ხმა ჩვენ დასავლო პარტნიორებს, ვინ ილაპარაკებს ამაზე? მე ასევე არ მომისმენია თქვენგან, რომ 77 მოქალაქე ყავს რუსეთს გატაცებული საოკუპაციო ხაზიდან და როდესაც თქვენ გვეუბნებით, რომ სტრასბურგის გადაწყვეტილება არის ის შედეგი, რომელიც თქვენ მთავრობამ განახორციელა, მე მაინტერესებს 12 თვე გვაქვსო მთავრობასო თქვენ აცხადებთ, რომ ჩადენილი დარღვევების მსხვერპლთათვის სადაგადო კომპენსაციის მინიჭების მიზნით შევაგროვოთ დოკუმენტაციაო. დაიწყეთ თუ არა ეს პროცესი, რამდენი მოქალაქე ყავთ უკვე ამ პროცესში ჩართული და რა მიმართება აქვს ამ სტრასბურგის გადაწყვეტილებას ზაზა გახელაძესთან და ირაკლი ბებუასთან? თქვენ არაფერი არ გითხარით ჩაკეტილ ახალგორზე, სადაც 40-მდე მოქალაქე დაიღუპა არასათანადო ჯანდაცვის სერვისების არსებობის და საოკუპაციო ვითარების გამო და ფაქტიურად ახალგორი, რომელიც იცლება ეთნიკური ქართველებისგან. მე გეკითხებით, რა გააკეთეთ ან რას აკეთებთ ანექსიის პროცესის შესაჩერებლად, რას აკეთებთ დეოკუპაციისთვის, რას აკეთებთ ჩვენი მოქალაქების დასაცავად და რუსეთის შესაჩერებლად, რომელიც იტაცებს ჩვენს ხალხს და ჩვენს მიწებს? და ასევე კითხვა მექნება, აპირებთ თუ არა საოკუპაციო ხაზთან მყოფი სოფლების 33 დაუმატეთ. ჩაიტო. საოკუპაციო ხაზთან მყოფი სოფლების მოსახლეობის თხოვნის შესრულებას, როდესაც ისინი თხოვენ თქვენ მთავრობას დამატებით საგუშაგოების გახსნა იმისთვის, რომ მათ ორმაგშიში არ უწევდეთ ცხოვრება. და ბოლო კითხვა მექნება, რატომ არ ეძლევათ ჟურნალისტებს ჩორჩანა წნელიცის საგუშაგომდე მისვლის უფლება, რომელიც მათ წართმეული აქვთ ცნობილი მოვლენების შემდეგ? დიდი მადლობა. ალბათონი თამარ კორძაია. მოგესალმებით, ბატონო პრემიერო.